ქართულ გამოძიებასა და მართლმსაჯულებას, როგორც ჩანს, საერთაშორისო სადოპინგო ორგანიზაციაც არენდობა იტამ მასალები გამოითხოვა და დამოუკიდებელი მოკვლევა დაიწყო იმ სკანდალურ საქმეზე, რომელიც დოპინგის გამო სპორტსმენების დისკვალიფიკაციას უკავშირდება. მართალია, ქვეყნის შიგნით გამოძიებით დადასტურდა ვერსია დოპინგის განზრახ ჩაყრის შესახებ, თუმცა არსებობს ეჭვი, რომ პრობლემა უფრო მასშტაბურია, რაც ადგილობრივ გამოძიებას არ გამოუვლენია. აკრძალული პრეპარატის გამოყენება არ შეწყვეტილა, დისკვალიფიკაცია მიიღო კიდევ რამდენიმე სპორტსმენმა. ახლა დამოუკიდებელ გამოძიებას დამოკიდებული, ხომ არ აღმოჩნდება საქართველოს რუსეთის მსგავსი სანქციების ქვეშ და აეკრძალება თუ არა საერთაშორისო დონეზე ასპარეზობა? საქართველოში დოპინგ სკანდალი, რომელზეც ფორმულა თითქმის ერთი წელი ექსკლუზიურად გიყვებოდა სასამართლოს დასრულების და დამნაშავის გამოვლენის შემდეგაც ვერ დასრულდა. ამ საქმემ საერთაშორისო მასშტაბი შეიძინა. ფორმულასთვის ცნობილი გახდა, რომ საერთაშორისო ანტისადოპინგო ორგანიზაცია იტამ საქმის დეტალები, სასამართლო დასკვნა და ბრალდებულის ჩვენებები გამოითხოვა. როგორც აღმოჩნდა, იტასთვის საქართველოში გამოძიებული საქმე დამაჯერებელი არ არის. საერთაშორისო ტესტირების სააგენტომ არ ჩათვალა ეს საბოტაჟი მთლიანად დამტკიცებულად და ამიტომ გადაწყვიტა, რომ გააგრძელოს შემდგომი გამოძიება. და ეს გამოძიება, როგორც თქვენ ვზანეთ, მოითხოვეს, რომ 4 დეკემბრამდე გააგრძელდეს და აგრძელებენ ახლა ამ გამოძიებას. ამჟამად უკვე ჩვენ სხვა ინფორმაცია არ აქვს, რა მოხდება, როგორ მოხდება, ეს იქნება დამოკიდებული, რა თქმა უნდა, იმ გამოძიებაზე, რა გამოძიებასაც ისინი ჩაატარებენ. მათ ჭირდებათ დამატებით გამოძიება და იმ შემთხვევაში, თუ ისინი ჩათვლიან, რომ ვთქვათ, საბოტას არ ქონდა ადგილი, ამ პირიქით ჩათვლიან, რომ საბოტას ქონდა ადგილი, ამის დამიხედვით შემდგომში ოფიციალურად მოუვა სპორტსმენასაც და ჩვენს გაგვაგებიებენ, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. ეს იქნება წინასწარი დისკვალიფიკაცია, თუ შეცვლიან. ეს საკითხები თანაც ერთ რამესაც ვიტყვირო, საბოტაჟი ჩვენთვის არის აბსოლუტურად ახალი შემთხვევა და გამოცდილებაც არ გვაქვს ამ საბოტაჟთან დაკავშირებით, როგორ უნდა ვთქვათ, შემდგომში წარმართოთ ჩვენ. გამოცდილებაზე გეუბნებით, კი ვიცით, მაგრამ არასდროს არ ქონია ასეთი შემთხვევა. ამიტომ ველოდებით ახლა საერთაშორისო ტესტირების სააგენტოს გადაწყვეტილებას. საერთაშორისო ორგანიზაცია იტა ახლა დამოუკიდებელ გამოძიებას ატარებს, რომელიც 4 დეკემბერს დასრულდება და სწორედ მაშინ გაირკვევა იმ სპორტსმენების მომავალი, რომლებიც თვეების განმავლობაში საბოტაჟზე საუბრობდნენ და ამბობდნენ, რომ მათ აკრძალული პრეპარატი, ეგრეთ წოდებული ოსტარენი, განზრახ ჩაუყარეს. საქართველოში პროკურატურამ სპორტსმენებისა და ფედერაციების ვერსია დაადასტურა. დამნაშავედ ნიკოლოზ გოგავაცნეს, რომელსაც საბოლოოდ პირობითი მსჯავრი შეეფარდა. საქმის დასრულების შემდეგ რამდენიმე სპორტსმენს საქართველოს ანტიდოპინგურმა ორგანიზაციამ დისკვალიფიკაციას მოუხსნა, თუმცა ახლა სპორტსმენები კვლავ საფრთხის წინაშე დგანან. მათ შესაძლოა 4-წლიანი დისკვალიფიკაცია მიიღონ, რაც უმეტესი სპორტსმენის შემთხვევაში ავტომატურად აქტიური სპორტიდან ჩამოშორებას და კარიერის დასრულებას გულისხმობს. ჩემი მოლოდინი ისეთია, რომ აი სპორტსმენებს, რომლებიც ხილებულნი არიან, სამწუხაროდ ალბათ არ მოეხსნებათ დისკვალიფიკაციები, ვისაც უკვე მიჯილი აქვს რაღაც სასჯელი 1, 2 ან 3 თუ 4 წელი და მეორე მხრივ ალბათ რაღაც დისკვალიფიკაციას მიიღებენ სპორტსმენები, რომლებიც ასე ვთქვათ რიგში დგანან და ელოდებიან განაჩენს საერთაშორისო ანტიდოპინგური სამსახურებისგან. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთავარი არის ამით დამთავრდეს, ამის იქით არ გავედეს, რომ ქვეყანა, ზოგადად ჩვენი ქვეყანა, როგორც სახელმწიფო და ჩვენი სპორტული ორგანიზაციები არ დაადანაშაულონ იმაში, რომ აი ამ პროცესში რაღაც ფორმით ჩართულები არიან, ხელსაფარებენ. ეს უნდა გაიმიჯნოს და უნდა საბოლოოდ დადგინდეს, ვინ დგას აი ამ საქმის თავში, შუაში თუ ბოლოში, ვინ არიან ეს ადამიანები, ერთია რამდენიმეა თუ რა ხდება, ხო, ამის გარკვევა გვინდა ყველას, ეს მაინტერესებს ყველას და ეს შედის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სპორტსმენების ინტერესებში და სპორტული ფედერაციების და რა თქმა უნდა ოლიმპიური კომიტეტის ინტერესებში, ისე როგორც მთელი ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. საბოლოოდ უნდა გაირკვეს ეს ყველაფერი. წესით ბრალდებულის გამოვლენის შემდეგ პრეპარატ ოსტარენის მოხმარება და გავრცელება უნდა შეჩერებულიყო. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მედიკამენტი საქართველოში და მეზობელ ქვეყნებშიც კი არ მოიპოვება. ამის მიუხედავად ოსტარენის გავრცელება მაინც ხდება. ამ აკრძალულ მედიკამენტზე ჩავარდნილი სპორტსმენების სია კი იზრდება. იგივე მედიკამენტზე შემოწმება მოჭიდავე შოთა ფარტენაძემ და ძალოსანმა გიორგი ხარაზიშვილმა ვერ გაიარეს. ფარტენაძეს დისკვალიფიკაცია უკვე მიესაჯა. ხარაზიშვილის შემთხვევას საქართველოს ანტისადოპინგო ორგანიზაცია მოისმენს და შემდეგ მიიღებს გადაწყვეტილებას. მართალი გითხრათ, ჩვენ ბოლომდე ვერ დავადგინეთ
თუ საიდან იყო ეს პრეპარატები მიღებული, მხოლოდ ერთი სპორტსმენის შემთხვევაში დადგინდა, რომ ეს იყო საკვები დანამატი დაბინძურებული, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ საკვები დანამატის ეტიკეტზე არ ეწერა, რომ შეიცავდა პოსტარის, მაგრამ სინამდვილეში შეიცავდა და ეს დადასტურებული იქნა ვადას მიერ აკრედიტებულ ლაბორატორიაში კელში. დანარჩენი სპორტსმენების ვთქვათ ინფორმაცია დანარჩენ სპორტსმენებზე თუ საიდან მიიღეს ჩვენ ვერ მოვიპოვოთ და თვითონაც არ აქვთ. ანუ ჩვენ ასევე რა საკვები დანამატებსაც ღებულობენ, დაახლოებით 10 საკვები დანამატი გავაგზავნეთ კიდევ ლაბორატორიებში შევისწავლეთ, მაგრამ იქაც არ აღმოჩნდა ოსტარინი და როგორც თქვენ ბრძანეთ საქართველოსში ოსტარინის ჩვენც მოვიძიეთ, მაგრამ ვერსად ვერ მოძებნეთ თუ სადმე სად შეიძლება ამ ოსტარინის ან შეძენა ან მოპოვება ან ნახვა. ჩვენც ძალიან ვცდილობთ რომ ეს როგორმე მოვიკლიოთ, იმიტომ რომ ჩვენც გვაქვს ბევრი კითხვები, საიდან გამოჩნდა ოსტარინ მაინცსა და მაინც შარშან და როცა გვეგონა რომ შარშან ასეთი ვთქვათ ამდენი შემთხვევების შემდგომში წელსაც აღარ გვექნებოდა ვთქვათ ოსტარინზე ესეთი პრობლემა, გვაქვს ოსტარინზე პრობლემა, ჭირდება სერიოზული გამოძიება. ასევე ფორმულასთვის ცნობილი გახდა, რომ ძიუდოისტ ბექაღვინიაშვილს 4-წლიანი დისკვალიფიკაცია მიესაჯა საერთაშორისო ანტიდოპინგური სააგენტოს მიერ. 29 წლის სპორტსმენის აკრძალულ პრეპარატ ოსტარინის მოხმარებისთვის ისჯება. სპორტსმენი ფორმულასთან კომენტარს არ აკეთებს, თუმცა ფორმულას წყაროს ინფორმაციით ბექაღვინიაშვილიც უარყოფს პრეპარატის მოხმარებას და ამბობს, რომ ისიც საბოტაჟის მსხვერპლია. ძიუდოს ფედერაციის ახლადარჩეულ პრეზიდენტს ამის შესახებ ინფორმაცია ჯერ არ აქვს, არც ის იცის, რომ ძიუდოისტი 4 წლით დისკვალიფიცირებულია. ეს მის პირველად რა თქმა უნდა მოვიძიებ ინფორმაციას რა ხდება ჩავდგებისათვის ხუში არ ვარ ახლა მე სიმართლე რომ გითხრათ და ჩაგიზიარებთ ინფორმაციას. საქმის დეტალებს გაიცნო საქართველოს განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე შალვა გოგოლაძე. მინისტრის მოადგილის თქმით, თუ საერთაშორისო ანტისადოპინგო ორგანიზაცია დამატებით გამოძიებას მოითხოვს, ამ საქმესთან დაკავშირებით საქართველოს პროკურატურა გამოძიებას განაახლებს. დანიშნვისთანავე მყისიერად ჰქონდა საქართველოს ანტიდოპინგურ სააგენტოსთან შეხვედრა, ჰქონდა ყველა ფედერაციასთან, ვინც ამ მიმართულებით იყვნენ, მათ შორის გამოძიების ნაწილიც მოკითხული მაქვს. გამოძიება საქართველოში ჩატარდა, სასამართლომ დაადგინა ის პირი, ვინც ჩაიდინა ეს დანაშაული საბოტაჟის კუთხით, როგორც ანტისააგენტო განსაზღვრავს და მეუბნება ჩვენ ეს ინფორმაცია მივაწოდეთ მსოფლიო ანტიდოპინგურ სააგენტოს. ალბათ უბრალოდ გარკვეული განმარტება უნდა იქნას გაცემული იმასთან დაკავშირებით, რომ მსოფლიო ანტიდოპინგურმა სააგენტომ გაითვალისწინოს ის, რაც დაადგინა გამოძიებამ და სასამართლომ. ჩვენ უკვე ჩავთავთ ახლო მომავალში უკვე იურისტებს, რომლებსაც ექნებათ გარკვეული კავშირი ანტიდოპინგურ სააგენტოსთან, ინტასთან, რომლებიც უფრო მეტად გაერკვევიან ამ სიტუაციაში, რათა ჩვენ სპორტსმენებს მიეცეთ საშუალება ამ გადაწყვეტილების, ამ განაჩენის საფუძველზე სპორტში უკან დაბრუნებისა. თუ გამოძიება იქნება დამატებით დასაწყები, აუცილებლად მაგმართულებასაც მივხვდეთ. ამ ეტაპზე გასაჩივრებული არის საქმეები, იტამ და საერთაშორისო ფედერაციების ინიციატივით მოხდა გასაჩივრება და არ გაიზიარეს ის, რომ საკმარისად იყო საკითხი გამოკვლეული. ამ ეტაპზე ველოდებით მტკიცებულებებს, რასაც წარადგენენ, იმიტომ რომ ესეთი кейსები საბოტაჟის ზოგადად სოფლიოში იმდენად იშვიათია და გვეცინება მაგ ამბავს, რომ საქართველოს რაღაცნაირ პატარა ქვეყანაში მოხდა ესეთი მასიური ამბავი, იმიტომ რომ 6 სპორტსმენია ჩართული. ჩვენ თუ არ გვაქვს უფლება, რომ ჩვენი სასამართლო არ გავიზიაროთ საერთაშორისო ავტორიტეტზე ეს არ ვრცელდება და მეც პრინციპში ველოდები ძალიან მაგათ სამართლებრივ დასაბუთებას, რომ ნახო აქ თუ არა რაიმე ახალი ძირეული მტკიცებულება, იმიტომ რომ მათ მოითხოვეს დამატებითი დრო არბიტრაჟისთვის, რომ მტკიცებულებები წარადგინონ, ამ ეტაპზე მტკიცებულები ჯერ წარადგენილი არ არის. ჩვენს ქვეყანაში ბოლო 1 წლის განმავლობაში 10-ზე მეტი აკრძალული პრეპარატის მოხმარების შემთხვევა დაფიქსირდა და ყველა მათგანი ოსტარინის მოხმარებას უკავშირდება. საგულისხმოა, რომ საბოტაჟის ერთეული შემთხვევები არსებობს მსოფლიოში და ერთ-ერთი მათგანი სწორედ საქართველო აღმოჩნდა. თუ საქართველოში დოპინგის მოხმარების რიცხვი და შემთხვევები არ შემცირდა, შესაძლოა რუსეთის მსგავსი სანქციებიც კი მივიღოთ. წლებია რუსეთში დოპინგ სისტემა ჩამოშლილია, ეს ქვეყანა და სპორტსმენები საერთაშორისო ანტისადოპინგო ორგანიზაციების მხრიდან არაერთხელ იქნენ სანქცირებულები. მაგალითისთვის რუსეთის ანტისადოპინგო სააგენტო გარიცხა ვადას რიგებიდან სოჭის 2014 წლის ოლიმპიადაზე დოპინგის გამოყენების მრავალრიცხოვანი ფაქტების გამო. გარდა ამისა 2019 წელს რუსეთი 4 წლით ჩამოაშორეს ოლიმპიურ თამაშებსა და მსოფლიო ჩემპიონატებს სპორტის სხვადასხვა სახეობაში. ბოლოს კი სპორტულმა საარბიტრაჟო სასამართლომ 4 წლით ასპარეზობა უკრ
აკრძალა და ოლიმპიური მედალი მოციგურავე კამილა ვალიევას ჩამოართვა. ეს იყო სანქციების მცირე ჩამონათვალი.